ლელიანის სათემო რადიოს ეთერში გთავაზობთ ქალთა საკითხებზე შექმნილ რადიო პიესას „თეთრი კარავი". პიესა შედგება 14 ეპიზოდისგან, რომლის მოსმენაც შესაძლებელია ლაივ რეჟიმში ოთხშაბათს და შაბათს, შუადღის 3 საათზე. რადიოპიესა შეიქმნა პროფესიონალი სცენარისტების მიერ პროექტის ფარგლებში „მისი ხმა". აღნიშნული პროექტი ემსახურება ქალთა გაძლიერებას და მათ ჩართულობას თემის ცხოვრებაში, ეკონომიკურ საქმიანობაში, პოლიტიკაში, კულტურულ ცხოვრებაში. პროექტის ფარგლებში საქართველოს რეგიონებში შექმნილია 12 სათემო რადიო. პროექტი „ჩემი ხმა" დაფინანსებულია გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ და მას ახორციელებს DVV International საქართველო. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ეთერშია თეთრი კარავი. მე ვარ მსახიობი ეკა ჩხეიძე და თქვენი თხოვნით რამდენიმე გადაცემას მე გავუძღვები. დღეს ორი ძალიან საინტერესო და წარმატებული ქალბატონი გვეყოლება სტუმრად. ისინი თავად გვიამბობენ იმაზე, თუ რა სირთულეების და წინააღმდეგობების გადალახვა დასჭირდათ, რომ საბოლოოდ თავიანთი ნამდვილი ადგილი ეპოვათ ცხოვრებაში. ქალბატონი მარინა და ქალბატონი ნინო არიან დღეს ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით. მოგესალმებით. მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო. აბა რომელი დაიწყებთ? სანამ ჩემს თავზე რამეს ვიტყოდე, ქალბატონო ეკა, მინდა გითხრათ, რომ თქვენი დიდი თაყვანისმცემელი ვარ და მგონის ყველა სპექტაკლი მაქვს ნანახი თქვენი მონაწილეობით. დიდი მადლობა. მე მქვია მარინა, ვარ 46 წლის. ახლა რასაც მოვყვები, ბევრ ქალს აქვს მსგავსი ისტორია, მაგრამ ყველას არ შეუძლია, რომ საკუთარ პრობლემებზე ხმამაღლა ილაპარაკოს. მოკლედ, ცოლად ჩემთვის სრულიად უცხო ადამიანს გავყევი. რაც 25 წლის წინ ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ნუ, რა თქმა უნდა, ძნელია კარგი ოჯახის შექმნა ადამიანთან, რომელსაც ნორმალურად არც კი იცნობ, მაგრამ ყველანაირად ვცდილობდი, კარგი ურთიერთობა გვქონოდა. უბრალოდ, როდესაც მივხვდი, რომ ჩვენი ურთიერთობის შენარჩუნებას აზრი არ ქონდა, ნუ, ყველაფერს წერტილი დავუსვი და გავშორდი. ეს ნაბიჯი ჩემმა ოჯახმა ძალიან მტკივნეულად მიიღო. ეხლა წარმოიდგინეთ, ტრადიციულ პატარა ქალაქში ცხოვრობ და ქმარს გაშორებული შვილი უკან გიბრუნდება. თანაც პატარა ბავშვით. წარმომიდგენია. ამ დროს შეიძლება დაუმსახურებელი ტალახიც გესროლონ, გაგლანძღონ და ასეც იყო სხვათა შორის. როცა ჩემი ბავშვობის მეგობრებთან, ჩემს კლასელებთან ისევ მომინდა აქტიური ურთიერთობის გაგრძელება, მათგანაც კი რაღაც დისტანცია ვიგრძენი. მერე კი ჩემი ყურით გავიგონე ერთ-ერთის დედისგან, მაგასთან ერთად თუ ივლი ქუჩაში, რასაც მაგაზე ამბობს ხალხი, შენზეც იგივეს იტყვიანო. ნუ ამის მერე მე თვითონ ვთქვი უარი მათთან მეგობრობაზე. შეიძლება მეც ჩავერთვები, რაღაც გამახსენდა. კი, აბა რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. სკოლაში მეც მწარედ მახსოვს, ეხლა კი მეცინება, მაგრამ ერთი ხუთოსანი კლასელი გვყავდა ყველასთვის სამაგალითო, ყველა დაფაზე მისი სურათი ეკიდე დიდი ბაფთით და ხელში წიგნებით. ისე ცოტა კი მშურდა, მაგრამ მეგობრობდი, ძალიან მეგობრობდი და ძალიან მიყვარდა და ერთ დღესაც მეუნება ჩემთან მეგობრობა თუ გინდა ოთხოსანი მაინც უნდა იყოო და სამოსანთან მოკლედ ვეღარ ვიმეგობრებო. მერე რამდენი წლის იყავი? რა ვიცი, ესე 10-11-ის ვიქნებოდი. ის ღამე თეთრად გავათენე ფიქრებში. პირველად იყო, რომ რაღაცაზე ვიდარდე და ბევრი ვიფიქრე. მეორე დილას კი დედაჩემს ვუთხარი, მათემატიკაში ძალიან ჩამოვრჩი და დახმარება მჭირდება მეთქი. იმავე საღამოს გამაქანა ჩემს მათემატიკოს ნათლიასთან და ბევრი რომ არ გავაგრძელო, წლის ბოლოს უკვე ყველა საგანში ფრიადები მყავდა. ჩვენ დროს ხომ გახსოვთ, ხუთბალიანი სისტემა იყო, მოკლედ მეც ხუთოსანი გავხდი. ყოჩაღ. და მერე ისევ გააგრძელა ხუთოსანმა თქვენთან მეგობრობა? არა, მე აღარ მომინდა. ო, აი ისე ვინ იცის, იქნებ ზოგჯერ ასეთი ადამიანები იმიტომ გვხვდება ჩვენი ცხოვრების გზაზე, რომ უკეთესობისკენ შევიცვალოთ. კი, არის მაგაში რაღაც ჭეშმარიტება. ბოდიში რა რო ჩაგეჭერით. არა, პირიქით, ძალიან საინტერესო რაღაც მოყევით. ვაგრძელებ ჩემს ისტორიას. მოკლედ დავბრუნდი ჩემს მშობლებთან და ჩემს. თავს პირობა მივეცი, რომ საკუთარი ბედნიერებისთვის ბოლომდე მებრძოლა. პირველ რიგში კი ჩემი შვილისთვის, რა თქმა უნდა, რადგან მას ყველაზე მეტად სჭირდებოდა ბედნიერი და მომღიმარი დედა. ნამდვილად ასეა, გეთანხმებით. ცხოვრებაში ჩვენ რაც არ უნდა რთული პერიოდი გვქონდეს, ამის გამო ბავშვები არ უნდა დავთრგუნოთ და დავაკომპლექსოთ. მალე ჩვენს პატარა ქალაქში ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაციის დახმარებით ჯერ კომპიუტერის შემსწავლელი კურსები გაიხსნა და რა თქმა უნდა პირველი მე ჩავეწერე. მერე კი სხვათა შორის ამერიკიდან მოწვეული ქალბატონი ქვილთის შექმნის ხელოვნებას ასწავლინა და იქაც გავწევრიანდი. თან მთხოვე თუ შეიძლება ჩემი შვილიც რომ ვატარო, წყნარი ბავშვია და არ შეგაწუხებთ მეთქი. არ მინდოდა მოწყენილი მჯდარიყო სახლში ჩემს მოლოდინში. ნუ რას ქვია შემაწუხებსო, აუცილებლად მოიყვანეო. რას ვიფიქრებდი, რომ ქალბატონი მარჯი ჩემი 6 წლის გოგონასაც დააწყებინებდა ქვილთის კეთებას. ისეთი სიყვარულით უხსნიდა, როგორ უნდა შეეკერა ნაკუწებისგან პატარ-პატარა რაღაც გადასაფარებლები, ისეთი ვაიმე ისეთი კარგი იყო. ისეთი რუდუნებით, რომ ჯგუფში 6 ქალი ვიყავით და ჩემმა პატარამ ყველაზე მალე აუღო ალღო. თავიდან ჩვენი ნამუშევრების რეალიზაციაში ყველას ქალბატონი მარჯი გვეხმარებოდა მერე კი ინტერნეტში ჩემი გვერდი გავაკეთე, შეკვეთებიც წამოვიდა და წამოვიდა და წამოვიდა. ნუ ძირითადად უცხოელები ინტერესდებოდნენ და ნუ მას მერე 20 წელზე მეტი გავიდა და დღეს უკვე მე და ჩემს ქალიშვილს დედაქალაქში ჩვენი სახელოსნოც გვაქვს და ბინაც ვიყიდეთ, რა თქმა უნდა. ჩემი ისტორია იმიტომ მოგიყევით, რომ გაგამხნევოთ ყველა ის ქალი, რომელსაც უხეირო ქმარი ჰყავს და მასთან დაცილების და დამოუკიდებლად ცხოვრების ეშინია. ნუ გეშინიათ ქალებო, ნუ გეშინიათ. იყავით თამამები და ისწავლეთ. ერთ ადგილას ნუ გაჩერდებით. აი დარწმუნებული ვარ, რომ ყოველთვის შეძლებთ თქვენი ცხოვრების შეცვლას უკეთესობისკენ. მე ახლა თავად ვასწავლი ქვილთის შექმნის ხელოვნებას და მაქვს ფასიანი ჯგუფები. მაგრამ ყველა ჯგუფში ორი უფასო ადგილი მაქვს, რომ სხვებსაც, ვისაც ამის ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს, შევასწავლო ის საქმე, რამაც მე გადამარჩინა და მერე კი წარმატებაც მომიტანა. ჩემს კოორდინატებს თეთრ კარავში ვტოვებ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო ისტორიისთვის. მე ერთი კვირით გემშვიდობებით ძვირფასო მსმენელებო და იმედია ისევ შევხვდებით ერთმანეთს ახალი ამბებით და საინტერესო თემებით. მომავალ შეხვედრამდე.